მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. გერთვებით ლატვიის დედაქალაქ რიგიდან, საიდანაც ერთი კვირის განმავლობაში მოგახსენებთ თუ რა ხდება სამცხე-ჯავახეთში და ქვემო ქართლში, წალკაში, გარდაბანში და დმანისში. აქ ვიმყოფებით კვალიფიკაციის ასამაღლებლად და უცხოური პრაქტიკების სასწავლებლად. ახალციხეში რუსთაველის 107-ის მიმდებარედ ეზო იტბორება. ამის შესახებ ინფორმაცია და კადრები ადგილობრივებმა მოგვაწოდეს. როგორც ჩვენი წყარო გვეუბნება ტერიტორია, რომელსაც ახლა კადრებში ხედავთ, დაახლოებით ერთი კვირაა, რაც ამ ვითარებაშია. ჩვენს მიერ არსებული ინფორმაციით დატბორილია როგორც საცხოვრებელი კორპუსის ეზოს ნაწილი, ასევე სამშენებლო ტერიტორია. ახალციხის მერია რუსთაველის 107-ის მიმდებარედ სკვერსაც ყოფს. სამუშაოები რამდენიმე თვეა დაწყებულია. აქვს თუ არა ინფორმაცია დაზიანებების შესახებ ახალციხის მერიას და აპირებენ თუ არა და როდის ხარვეზის გამოსწორებას. კითხვებით ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას მიმართეთ. პასუხის მიღების შემდეგ მასალა განახლდება, ჩვენი რედაქცია აღნიშნულ საკითხზე მუშაობას განაგრძობს. ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფელი ხორენიის ხიდის რეაბილიტაცია იგეგმება, რისთვისაც მუნიციპალიტეტის მერია 400,000 ლარზე მეტის დახარჯას გეგმავს. აღნიშნული ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვების ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. სატენდერო დოკუმენტის მიხედვით, ხიდი, რომლის რეაბილიტაციაც იგეგმება, სიგრძე 64 მეტრია, ხოლო სიგანე 5 მეტრამდე. ამავე წყაროს მიხედვით, ხიდი მდინარე ფარავანზეა განთავსებული, რომელიც გასული საუკუნის 50-იან წლებშია აშენებული. წინადადებების მიღება 30 მარტიდან 4 აპრილამდე იწარმოებს. ახლა კი ტრადიციულად გიტოვებთ ამბებს ოკეანის მიღმა. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს talktv.gr და Facebook გვერდს talktv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ხვალამდე. შეერთებული შტატები მზარდი სულ უფრო რთული და ურთიერთდაკავშირებული საფრთხეების წინაშე დგას. შეერთებული შტატების წინაშე მიმდინარე წელს არსებული საფრთხეების შესახებ მოხსენებით დაზვერვის სამსახურების ხელმძღვანელები სენატში წარსდგნენ. ოფიციალურ დოკუმენტში, რომელიც საფრთხეებს აფასებს, ნათქვამია, რომ თითოეული მათგანი მტკიცე სადაზვერვო ძალის ხმევას მოითხოვს. იზრდება სტრატეგიული კონკურენცია მთავარ ავტორიტარულ ძალებთან, რომლებიც აქტიურად მუშაობენ წესებზე დაფუძნებული წესრიგისა და ღია საერთაშორისო სისტემის შერყევაზე. საფრთხეების კიდევ ერთი კატეგორიაა რეგიონული და ლოკალიზებული კონფლიქტები, რომლებსაც შორს მიმავალი და ზოგჯერ კასკადური გავლენა აქვს არა მხოლოდ მეზობელ ქვეყნებზე, არამედ მთელ მსოფლიოზე. რუსეთი, ჩინეთი, ირანი, ჩრდილოეთ კორეა იმ ქვეყნებს შორისა, რომელთა თანამშრომლობა და მავნე გავლენა, რასაც ისინი რეგიონების ქვეყნებზე ახდენენ, ამერიკელი კანონმდებლებისთვის ეროვნული უსაფრთხოების საკითხია. ხედავთ, რომ ქვეყნები დემოკრატიულ ინსტიტუტებს შორდებიან. ხედავთ ავტორიტარულ სისტემებს, რომლებიც ცდილობენ მეზობლებს თავს მოეხვიონ თავიანთი ნება და შეარყიონ საერთაშორისო სისტემა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ უსაფრთხოებისა და სტაბილურობის გარანტია. ამბიციები, რომელიც აქვს რუსეთს, ირანს, ჩრდილოეთ კორეას, ჩინეთს, შესაძლოა განსხვავდებოდეს, მაგრამ მათ აქვთ საერთო მიზანი: ახალი წესრიგის შექმნა, სადაც ამერიკა დასუსტებულია, მისი მოქმედება კი შეზღუდული. ეს ქვეყნები სულ უფრო მეტად თანამშრომლობენ ერთმანეთთან და ესაა რეალური საფრთხე, რაც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას. ფიქრობ, როგორი იქნება ცხოვრება ამ პლანეტაზე მომავალი თაობების ისთვის. დიდწილად განისაზღვრება იმით, თუ რას გავაკეთებთ მომდევნო 2-3 წლის განმავლობაში. საფრთხეების შეფასებისას განხილვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე რუსეთის სრულმასშტაბიანი ომია. დაზვერვის ცენტრალური სააგენტოს დირექტორის შეფასებით, თუ რუსეთი უკრაინაში წარმატებას მიაღწევს, ამას გავლენა ექნება ევროპის უსაფრთხოებაზე, ინდო-წყნარი ოკეანის ქვეყნებზე და ავტორიტარული ძალების შემდგომ მოქმედებებს განსაზღვრავს. სწორედ ამიტომ ბერსმა უკრაინის დახმარების მნიშვნელობაზე კონგრესის მიერ დამატებითი დახმარების დამტკიცების შემთხვევაში უკრაინის სტრატეგიული წარმატებისა და პუტინის რუსეთის სტრატეგიული მარცხის რეალური შესაძლებლობა არსებობს. დამატებითი დახმარებით უკრაინისთვის შესაძლებელი იქნება 2024 წლის ბოლოს ან 2025 წლის დასაწყისში იყოს პოზიციაში, როცა შეძლებს დაიბრუნოს თავდასხმითი ინიციატივა და ასევე დადგეს შესაბამის მდგომარეობაში იმისთვის, რომ მოლაპარაკება უფრო ძლიერი პოზიციიდან აწარმოს. დახმარების გარეშე ვფიქრობ, წელს ვიხილავთ მედადიევკას და მეჩვენება, რომ ეს შეერთებული შტატების უდიდესი და ისტორიული შეცდომა იქნება. სიმართლე ისაა, რომ უკრაინელებს არ ეწურებათ სიმამაცე და გამძლეობა, მათ ეწურებათ საბრძოლო მასალა. ჩვენ კი დრო.
მათ დასახმარებლად. დაზვერვის ცენტრალური სააგენტოს დირექტორის შეფასებით, რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე ომის დროს განცდილი სამხედრო დანაკარგები, მათ შორის 315,000-ზე მეტი დაღუპული ან დაშავებული ჯარისკაცი, სამჯერ აღემატება მსხვერპლის რაოდენობას, რაც საბჭოთა კავშირმა ავღანეთში ომის ათწლეულის განმავლობაში განიცადა. ეროვნული დაზვერვის დირექტორი ამბობს, რომ რუსეთი ახლა ძალების აღდგენას და გაძლიერებას ცდილობს, მათ შორის კოსმოსში. რუსეთი აგრძელებს ბირთვული იარაღის შესაძლებლობების მოდერნიზებას და გაძლიერებას. ჩვენ კვლავ გვაშფოთებს, რომ მოსკოვის საფრთხეს შეუქმნის გრძელვადიან გლობალურ ნორმებს, რომლებიც კრძალავს ასიმეტრიული ან სტრატეგიულად დესტაბილიზაციის იარაღის გამოყენებას, მათ შორის კოსმოსსა და კიბერსივრცეში. რუსეთის მიერ კოსმოსში ბირთვული იარაღის განთავსების გეგმების შესახებ ამერიკის მიერ მოპოვებული სადაზვერვო ინფორმაცია მიმდინარე წლის დასაწყისში გავრცელდა კანონმდებლებმა და დაზვერვის სამსახურების ხელმძღვანელებმა. Საკითხზე საუბარი მოსმენის დახურულ ნაწილში განაგრძეს, თუმცა სახელმწიფო დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსანი ამერიკის ხმასთან საუბრისას ამბობს, რომ თუ რუსეთი ამ გეგმას განახორციელებს, ეს 60 წლის წინანდელ კოსმოსური სივრცის შეთანხმებას დაარღვევს, რომელიც კოსმოსში ბირთვული ან ნებისმიერი სხვა იარაღის განთავსებას კრძალავს. რუსები თვლიან, რომ შეერთებული შტატები და ნატო მართვისა და კონტროლის ადრეული გაფრთხილებისა და კომუნიკაციების, ასევე დაზვერვის მიმართულებით თანამგზავრებზე მნიშვნელოვნად არიან დამოკიდებული. ალბათ მიაჩნიათ, რომ მათ მიერ კოსმოსში ბირთვული იარაღის განთავსება ერთდროულად დიდი რაოდენობის თანამგზავრების განადგურების საშუალება იქნება. დარწმუნებული ვარ, შეერთებული შტატების მთავრობასა და პენტაგონს ამ პრობლემის მოსაგვარებლად გეგმა აქვს. ფიქრობ, რუსეთის ლოგიკა სულელურია. ამასთან ეს მოსკოვისთვის დიპლომატიური სირთულე იქნება. მსოფლიოში რამდენ ქვეყანა შეიძლება სურდეს, რუსეთის ბირთვული იარაღი მათ თავზე ტრიალებდეს. ჩემი ვარაუდით, არც ისე ბევრს. ამერიკული დაზვერვის მაღალჩინოსნების შეფასებით, საფრთხეების ამგვარი განვითარების დინამიკა უპრეცედენტო ტვირთია იმ ინსტიტუტებსა და ურთიერთობებზე, რასაც შეერთებული შტატები და მისი მოკავშირეები მათთან გასამკლავებლად ეყრდნობიან. ამოცემულობაში კი ვაშინგტონის მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება ჩინეთთან სტრატეგიული კონკურენცია. პრეზიდენტი სი ჩინეთს მსოფლიო ასპარეზზე კვლავ წამყვან ძალად განიხილავს. ჩინეთის ლიდერები თვლიან, რომ მთელ მსოფლიოში მათი გავლენის პროექცია მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შეერთებულ შტატებთან დაპირისპირება შეძლონ. დაზვერვის სამსახურების ოფიციალურ დოკუმენტში საფრთხეების შეფასებისას მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ახლო აღმოსავლეთს, ღაზაში მიმდინარე ომს და ამ კონტექსტში ირანის ინტერესებს. ამასთან დოკუმენტი ასევე მიმოიხილავს ტრანსნაციონალურ გამოწვევებს, როგორიცაა კლიმატის ცვლილება, კორუფცია, ნარკოტიკები, კებით ვაჭრობა, ჯანდაცვის უსაფრთხოება, ტერორიზმი და სხვა.